მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ეკოლოგია თქვენთვის არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია და ამბობთ რომ ერთი ხის მოჭრაც კი არის ძალიან დიდი დანაშაული. როგორ აპირებთ ამასთან ბრძოლას? დიდი ჯარიმა იქნება. ეს 500 ლარი იცით რა არის? 500 ლარი არის იაფად მივყიდე ხის ეს მასალა იმას ხის მომჭრალ დამნაშავეს. ის ისეთი ჯარიმა იქნება რომ 10 ხე რო მოჭრა და 20 ხე რო მოჭრა სახსა აშენებ იმით. საშინელ ჯარიმას დავაწესე. მერე რა მინდა იცით ყველა თბილისელს ალბათ ნერგებს ვაჩუქებთ მერია და გავაკეთებთ აქციებს რომ აბსოლუტურად ყველა დარგოს ხე თბილისში არა ერთი არა ორი რამოდენიმე მოვძებნით იმ ადგილს სადაც გაიჭეხა ეგ ბაგებში წნეთში მინდება მთის ნაპირებ ყველგან იქნება აუცილებლად გამწვანება ეკოლოგია იქნება ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ჩემთვის თბილისის ეკოლოგია ძალიან ბევრს იბრძოდ